მოგესალმებით, ვით ეთერში ათოქ შოუ კახეთის საათი, სტუდიაში მუშაობს ჟურნალისტი ილია მარტყოფლიშვილი. გურჯაანის რაიონის სოფელ ჯიმიჩი სკოლაში მიმავალ 10 წლის გოგონას ოპელის მარკის ავტომობილი დაეჯახა. ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად გოგონა მძიმედ დაშავდა. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადამ ბავშვი საავადმყოფოში გადაიყვანა, თუმცა ექიმების თქმით საავადმყოფოში შეყვანის მომენტისთვის გოგონა უკვე გარდაცვლილი იყო. თვითმხილველების ინფორმაციით ავტომობილი სწრაფად მოძრაობდა, მძღოლი დაკავებული არ არის, შემთხვევის შემდეგ ის არ მიმალულა. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლის მეხუთე ნაწილით მიმდინარეობს, რაც გულისხმობს ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესების დარღვევას, რამაც გამოიწვია ადამიანის სიცოცხლის მოსპობა. დანაშაული 4-დან 7 წლამდე პატიმრობით ისჯება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით უკვე დანიშნულია რამდენიმე ექსპერტიზა, რის შემდეგაც მძღოლის პასუხისმგებლობის საკითხი გადაწყდება. ახლა ჩვენი პირველი ვიდეო რეპორტაჟის შესახებ. ევროკავშირი ენპარდის პროგრამის ფარგლებში აგრძელებს სოფლის განვითარების მხარდაჭერას საქართველოში. 28 აპრილს კი ენპარდის პარტნიორი ორგანიზაცია ჰექს ეპერ საქართველომ დედოფლის ხაროში სოფლის განვითარების ახალი პროექტი ოფიციალურად გახსნა. პროექტი მიზნად ისახავს კახეთის რეგიონში, კერძოდ დედოფლის ხაროს მუნიციპალიტეტში, სიღარიბის შემცირებას, მოსახლეობისთვის დასაქმებაში ხელშეწყობას და მათი შემოსავლების ზრდას. შეხვედრა ილიას უნივერსიტეტის დედოფლის ხაროს ფილიალში ჩატარდა. ღონისძიებას დაესწრნენ საქართველოში ევროკავშირის დელეგაციის წევრები, სოფლის მეურნეობის სამინისტროს და გარემოს დაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, ასევე კერძო სექტორის და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ევროკავშირი ხელს უწყობს საქართველოში სოფლის განვითარებას, სოფლის მეურნეობის განვითარების სამეზობლო პროგრამას ენპარდის დახმარებით. 2013 წლიდან ენპარდის საერთო ბიუჯეტი 102 მილიონ ევროს შეადგენს. პროგრამის პირველი ფაზის პრიორიტეტი სოფლის მეურნეობის ხელშეწყობა იყო, ხოლო მეორე ფაზა მიზნად ისახავს სოფლად მცხოვრები ადამიანების ეკონომიკური განვითარების შესაძლებლობების გაზრდას. მოვისმინოთ, სოფლის მეურნეობის სამინისტროს პოლიტიკისა და ანალიზის დეპარტამენტის თავმჯდომარის ეკატერინე ზვიადაძის და დედოფლისწყაროველი ფერმერების ნიკოლოზ ბენიაიძის და ბექა გონაშვილის კომენტარები დედოფლისწყაროდან. ენპარდის პროექტი ეხმარება სახელმწიფოს ამ პროგრამამ სტრატეგიის განხორციელებაში. სოფლის განვითარების სტრატეგია ჩვენ მივიღეთ გასული წლის დეკემბერში. ყველა უწყება, ყველა სახელმწიფო უწყება ჩართული იყო როგორც სტრატეგიის შემუშავებაში, ასევე შემდგომ მის განხორციელებაში. ახლა ამჟამად გვაქვს 2017 წლის სამოქმედო გეგმა და შემდგომი 18-20 წლების სამოქმედო გეგმაზე ჩვენ ახლა ვიწყებთ მუშაობას. ჩვენ როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტროს გვაქვს მაკოორდინირებელი როლი, კოორდინაციას უწევთ ამ პროცესს და ძალიან დიდი მადლობა ევროკავშირს, რომ გვეხმარება ამ პილოტ პროექტით, რომ სტრატეგიის განხორციელების ყველა ეტაპზე დანერგილი იყოს მოსახლეობის აქტიური ჩართულობა, რადგან ადგილზე ამ ადამიანებმა იციან თავიანთი პრობლემები უფრო უკეთესად, უფრო კარგად ხედავენ მათ გადაწყვეტის გზებს. ის მაჩვენებელი, რაც ახლა გვაქვს, რომ მოსახლეობის 50% დაახლოებით სოფლის მეურნეობაშია დასაქმებული, რომელიც ვით დასაქმებულად ითვლება, ესნაც ჩვენებელი ნელ-ნელა უნდა შეიცვალოს. უფრო გადავერთეთ და გადავედით ისეთი პროგრამების განხორციელებაზე, რომელიც კონკურენტუნარიანობის ზრდას უწყობს ხელს. კახეთი მოლის ფარგლებში ჩემმა კომპანიამ მიიღო ცის გადამუშავებისთვის საჭირო აღჭურვილობა, კონკრეტულად აუზური პასტერიზატორი და ცის გადამუშავებისთვის საჭირო ინვენტარი, მაგრამ ეს ინვენტარი უნდა აღნიშნოთ, რომ არ არის საკმარისი დღევანდელი კანონმდებლობის მიხედვით სრული გადამუშავების საჭირო აღჭურვილობა, ბოლომდე არ გაგვაჩნია, თანამედროვეზია საუბარი, თორემ თანაჩენ სურსათ-სუნებლობის მოთხოვნით ვასრულებთ მიღებული კასპის სტანდარტი და ვასრულებთ იმ დადგენილ ნორმებით მუშაობას, რაც არის მიღებული საქართველოს კანონმდებლობით. პირველ რიგში ჩვენი წარმოება და ფერმა თვითონ
იდის ბიომიმართულებით, იქნება პირველი ფერმა ერთ-ერთი კავკასიაში, რომელიც მიიღებს ბიოსერტიფიკატს და ეს სერტიფიკატის აღების შემდეგ გეგმავთ ჩამოსხმოთ ბიორძის წარმოებას, ჩამოვასხათ ბიორძი და მივაწოდოთ საქართველოს მოსახლეობას ბიოლოგიურად სუფთა პროდუქცია. და ამისათვის საჭირო არის კიდევ დამატებით რძის ხაზი გჭირდება, რომელიც აუცილებელია ხარისხიანი რძის საწარმოებლად და სხვა გეგმებებს ვაკეთებთ თევქვევრების მარანს, ტრადიციულ მარანს, ტურიზმზე გათვლის, ვაკეთებთ სასტუმროს ტიპის, ერთ შენობაში იქნება მოქცეული, კომპლექსური იქნება და ეს იქნება სოფელ არხილოს კალოში, სადაც მოგეხსენებათ ახლოს არის ვაშლოვანის ნაკრძალი და ტურისტები და საერთოდ ზოგადად ადამიანები გვეუბნებიან იმ ხარზე სასტუმრო არ არის. და გეგმავთ რომ გავაკეთოთ სასტუმრო, იქნება ღვინის ტური, იქნება აგროტურიზმი მიღმული ერთიმეორესთან. კიდე გამომდინარე რომ ფერმა, საწარმო და თვითონ ეს ბიოფერმაც არის ახლო, სადაც ვაპირებთ იქნება ბიოღვინო ქვევრებში დაყენებული და ტურის შევთავაზებთ პირამის იგივე პურის გამოცხობას, შეიძლება თავის ხელით დავასწროთ, შეიძლება ძმურცის ნაწარმი გავაკეთებინოთ იგივე ყველი სულგუნი, ღვინო ჩავაწურინოთ, ღვინო დავაგემოვნებინოთ და ასე შემდეგ. ჩვენ ადგილობრივ ბაზარზე ვარ ჯერჯერობით წარმოდგენილი, მაგრამ ეხლა შეკვეთა გვაქვს პირველი საფრანგეთიდან. საფრანგეთში გავგზავნეთ რძის ნაწარმს და ღვინოს, უკვე დებთ კონტრაქტს. მართალია დასაწყისისთვის დიდი რაოდენობა არ იქნება, მაგრამ წამახალისებელი იქნება, მოტივაცია გვაქვს და აუცილებლად გავალთ ბაზარზე ევროკავშირის და ამერიკიდან გუკ შემოთავაზება კიდევ. საზღვარგარეთ ჩემი ნაწარი დღემდე არ გასულა, სხვისი ხელით გასულა, მაგრამ ჩემ კომპანიას პირადად არ გაუტანია. ზოგადად ფერმერობა ჩვენ ოჯახში 1950 წლებიდან მოდის, ასე რომ ეს ოჯახური მეურნეობა, ხოლო 2011 წლიდან უკვე აუც ჩემი მართულება მაქვს, ფერმერთა მომსახურების ცენტრი შევქმნით დედოფლისწყაროში და ფერმერებს მომსახურებით ვეტერინარის კუთხით, შხამქიმიკატებით, სასუქებით, მომსახურებით ხელოვნური განაყოფიერების სერვისით, სპერმა შემოგვაქვს ირლანდიიდან, მომსახურებით ასევე საკვების საწარმო გვაქვს და მომსახურებით საკვებით ფერმერებს სხვადასხვა ცხოველებისთვის და ასევე სხვა დამხმარე საშუალებები, ფერმის აღჭურვილობა და ასე შემდეგ. ხელოვნური განაყოფიერების სერვისი და საკვების საწარმო გაკეთებული არის პროექტის მოლის მხარდაჭერით კახეთში. როგორც ნახეთ, ენპარდი ევროკავშირის დახმარებით საკმაოდ მასშტაბურ პროექტს იწყებს ამჯერად დედოფლისწყაროში, რამდენიმე მუნიციპალიტეტში ეს აქტივობები უკვე მიმდინარეობს. როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენელმა თქვა, უკვე არსებობს 2017 წლის სამოქმედო გეგმა და ამ გეგმის მიხედვით რამდენიმე თვეში სპეციალური მუშაჯგუფი დაკომპლექტდება დედოფლისწყაროში, რომელიც თავმჯდომარეს აირჩევს და ისინი თავად შეიმუშავებენ იმ ნაბიჯებს, რა მიმართულებითაც შემდეგ პროექტების წარდგენა და დაფინანსება მოხდება ამ პროექტის ფარგლებში. ჩვენი შემდეგი რეპორტაჟიც ისევ დედოფლისწყაროდან არის. გასულ კვირას დედოფლისწყაროს ახლად გახსნის საავადმყოფოში უფასო სამედიცინო აქცია გაიმართა გულიკო ჩაფიძის კლინიკიდან კვალიფიციურმა ექიმებმა, უფასო გამოკვლევები ჩაუტარეს ადგილობრივ მოსახლეობას. მოისმინოთ ბონდო მაკარაძე, ექიმის და ასევე რეგიონული ჯანდაცვის ცენტრის დირექტორის ნუგზარ ბოლქვაძის კომენტარები. ჩაფიძის გულის ცენტრის და შეყოს რეგიონული ჯანდაცვის ცენტრის თანამშრომლობით ხარდაჭერით კიდევ ერთ-ერთ რეგიონში, რაიონში, დედოფლისწყაროში გაისინჯა უფასოდ კარდიოლოგიური პროფილის პაციენტები. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა უნდა მოუხადოს სამხარეო ადმინისტრაციას, გამგეობას, სოციალურ სამსახურს, რომელიც უზრუნველყოფს ასეთ და კომფორტულ პირობებში პაციენტების გასინჯვას. ძალიან დიდი ნაკადი იყო იმ, რა თქმა უნდა, ეს დამოკიდებულია იმაზე, რომ ძალიან ფართოდ არის გავრცელებული გულის საფრთხის სისტემის პრობლემები ზოგადად ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად სოფლიოში. ძალიან მძიმე პაციენტები, მაღალი რისკის ჯგუფის პაციენტები გამოვლინდა
ეხოსკოპიური გამოკვლევით გამოვლინდა სარქლოვანი პაციენტები, რომელიც რა თქმა უნდა შემდგომ საჭიროებს დამატებითის კარდიოქირურგიულ ჩარევას. იყო ძალიან ნაყოფიერი და პროდუქტიული დღე იმ ხრივ, რომ რა თქმა უნდა აქტივობა იყო მაღალი პაციენტების და ჩვენც ძალიან კომფორტულ პირობებში მოგვიწია პაციენტების გასინჯვა. ეს არ არის მხოლოდ უფასო აქცია ტრადიციული გაგებით, ანუ აქ არ არის ლაპარაკი მხოლოდ პაციენტების გამოკვლევაზე, პარალელურ რეჟიმში ისე როგორც გახსნის დღიდან მიმდინარეობს ტრეინინგი შესაბამისი პროფილის ექიმებისა, ჩაფიძის სახელობის კარდიოლოგიური კლინიკის წამყვანი სპეციალისტების დახმარებით. ჩვენ წელიწადში 3-4 ჯერ ვცდილობთ, რომ თბილისის წარმატებული კლინიკების ექიმები ჩამოვიყვანოთ და უფასო სამედიცინო აქციები გავმართოთ ჩვენი მოსახლეობისთვის. აღნიშნული ტიპის აქციები კიდევ გაგრძელდება და წლის ბოლომდე გეგმავთ, რომ დაახლოებით 3-4 მსგავსი აქცია ჩავატაროთ. და ეს, როგორც გითხარით, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დახმარებით მოხდა, იმიტომ რომ მათ ჩაფიძის კლინიკასთან გაფორმებული აქვთ მემორანდუმი და შარშარაციყვნენ ჩამოსული ჩაფიძის კლინიკიდან წელსაც, მომავალ წელსაც გაგრძელდება და შევეცდებით, რომ ასეთ აქციებს ყოველთვის ხელი შევუწყოთ, რომ ხალხის მობილიზება იყოს და ყველა მიიღოს ის სამედიცინო დახმარება და ხაზს გაუსვავ უფასოდ, რომელსაც დედოფლისგანო საავადმყოფო გამგეობის მხარდაჭერით სთავაზობს ჩვენს მოსახლეობას. დღეს მოვიმიტომო, დღეს ჩამოსული ბრიგადა იყო და დღესაც მაინც უჭირს ფულის გადახდენი და დღეს სამშობლებო იყო და გავაკეთეს, გააკეთეს ხოლმე. აი გულის ზევაზე გადამიღეს კარდიოგრამა რა აღწევი, მოგუპირიოდი. კვალიფიციური პასუხი იყო. მე კმაყოფილი დავრჩი და კარდიოლოგთან ვიყავით და ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან მადლობელი ვარ ამ პროექტის, რომ ჩვენთვის ზრუნავენ და ჩვენ საშუალება არ აქვს და უფასო სინჯავენ და უფასო გვაქვს გამოკვლევები. კმაყოფილი რომ ძალიან ცუდი მდგომარეობაა და თბილისში ჩამოყავთ 3 დღეო, უფასო ჩაგიტარებთ გამოკვლევებს და მე გავიგებ რა დიაგნოზი. გასულკვირას დედოფლისწყაროს საკრებულოში ფრაქცია რესპუბლიკელები დაიშალა. ამას გარდა დედოფლისწყაროს რაიონული ორგანიზაციის რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე აკაკი ნატროშვილმა თანამდებობა დატოვა და ამბობს, რომ ის ამიერიდან ქართულ ოცნებას შეუერთდება. სხვა მუნიციპალიტეტებშიც ჰქონდა ამგვარ ცვლილებებს ადგილი, მაგალითად ახმეტის მუნიციპალიტეტის საკრებულოში. ნახოთ მორიგი ვიდეო. დედოფლისწყაროს საკრებულოში ახალი ფრაქცია ქართული ოცნება ძლიერი მუნიციპალიტეტი შეიქმნა. 11 აპრილის სესიაზე კი დეპუტატებმა ცნობად მიიღეს საკრებულოს ფრაქცია რესპუბლიკელების გაუქმებისა და ახალი ფრაქციის შექმნის საკითხი, რომელსაც ისევ საკრებულოს წევრი აკაკი ნატროშვილი ხელმძღვანელებს. ნატროშვილი ამბობს, რომ ლიდერები ვის გვერდითაც იბრძოდა, პარტიიდან წავიდნენ, ამიტომ წასვლა თავადაც გადაწყვიტა. ის ხაზს უსვამს, რომ ოპოზიციიდან მიდის და არც იმ შემთხვევაში დაბრუნდება, თუ სუფაშვილი ახალ პარტიას შექმნის და კვლავ გააქტიურდება. პარტია დატოვა ბევრმა ლიდერმა, აქ ყველამ კარგად წერმა საქართველოს რესპუბლიკის პარტია დატოვეს ლიდერებმა. ჩემი ფრაქციის წევრმაც დატოვა პარტია ცოტა მოგვიანებით, მეორე ფრაქციის წევრმაც და მე თვითონ დავტოვეთ რესპუბლიკული პარტიის რიგები. აქედან გამომდინარე ლიდერების წასვლა იყო. ლიდერების წასვლას და რა ვიცი, ეხლა მე ის იქიდან აწყენი არ წამოსულა, ძალიან კარხართან მთელი წლების მანძილზე ერთთან მეგობრობა მაკავშირებს და დღესაც მაკავშირებს, ძალიან თბილად დავშორდით ერთმანეთს, აუხსენე ისთვის, რატო ტოვებდი პარტიას, არაფერი პრობლემა არ ქონია, მაგრამ მე ასე ჩავთვალე საჭიროდ, ასე ჩათვალეს საჭიროდ ასევე ფრაქციის წევრებმა. ალექსანდრე ბენაშვილმა უფრო ადრე დატოვა პარტია, მე და ლიანა ტროშვილმა ერთვის 2-3 თვის წინ. მე გავაკეთეთ ახალი ფრაქცია, რომელიც ცნობად მიიღო საკრებულო, 4 აპრილს შეიქმნა ეს ფრაქცია. ძლიერი მუნიციპალიტეტი, ქართულ ოცნებას ძლიერი მუნიციპალიტეტი. მიმაჩნია, რომ
Сор Гзазедга, Сор Эльсевзедга, Леонделю Фелисиплева, Эврира Мегасакетевелия, к нам билет Дамас, Витвират район, Шифту, Кеханашит, Леонат Сахемципоши, Талиан Беври проблемы, я мэр, а у нас Сори Мидгома, Сори Гадачка, там я Федору, Чеджеровит, Мидгома, Сория. Цина практики дросац, Исе Ахдарва, чем практики Сахелит. Республика Сахар Далян Беру инициатива Шевидат Куэнс Гараж Верете с объективши по Гадацима Истит. Беру Сачи Борото Сакит Хсе Виса Убрия Сакре Улоши Харит за учерия Ченту Семитору Сори Хуэс Пробле Эс Гадац Куэта Рагац Сакит Хс Гэса Царва Пирек Нандулат Гачеева Ступи Рагац Сасике Тойкина Гадац Турагац Проблема Цабой Чаймис Гадац Куэт Изгзевзе Чоулеврии мушают, гунтанертат, тут салке, тут роговикдева. Партия Республики Лепсте, дуплюсалась организация Шира Бедиеце, вот та Ишалла, Альянс Армада. Ардашлила, Дачнин, Совьетеви Дачнин. Беахладешене Булсаут, Пуширо Мешицот Миллионам Делари Дай Харджа, Тедуплис Харус Ахлад Гахснел Саут, Пуши Копенили Хелахлада Сагебия, Тедуплис Харус Мравол Пропилури Саут, Опорам Дениве Твистинга Ихсна, Дамас Регионули Джанда Твист Центри Мартаус, Тедуплис Харус Мтаварие Кими Хатуна Зурика Шулиан Бобсром, Ахлад Дагебушено Башис Хахарве Зебиарга Мувленила, Холодезо Дазиенда, Регионули Джанда Твист Центри Директор Нугзар Баукадзиан Бобсром, Укочаата Реши Сабам. Эксперты за это зене были изус реабилитациес, сам ушел там с армобели хелахла муахтенс. Сам себе дуне привиару, михне вода, рарат сегарко ули. Сирезом из харуезеви, сиремоцудом из харуезеви, эртадет харуези, ромели сехла, шегилият, нахот, изгахлаут, квапенилис, цудим гомареба, ромотен на кавшире бита, дамкуэтан, чуем гуак, чем сулебелта, ну кацрава, чуем гуак, шесабамис, херсепулеба, сагарантируем сахуреубиса, гагетебули, амжамат, экспертизи, даскуна, да, из харуези, гамосордеба, вахло, смамалас. Тават компания, муахтен? Тават компания, муахтен, сагутари харджеви, там харуези, гамосорди. Мы рандеем тасмакс информация из габдиобистрелу прерогатива арагсмара, рандеем тасмакс информация, роди сообщение было бы досуда, как сагаранти уваде биаре дунда, шесабам сад сообщение было компания, ам харус каму ассорис. Эс харус шеизле ба пинис каму алива, харус комасала ико каму купили, ам шеизле ба арасорат да арасурат мухта ам пиле бис чамус па каму шробада. Албатто прво масалис дабали харискис каму, маграм Каму сорбадия да рогу сават купишкем звану бидан маупс информация да кене були апте сакит хида каму сорбдеба мчене були смиет. Ткен кахети саат сукуреп студияши мушаупс Илия Марткоплишули да дгевандели чени гаде ценис мтавари тема икнеба кахетис регионши етникури умцирасобеби дасахлебули соплеби да мати проблемеби ам темазе висаупреп чени гаде ценис тумрептан ертат раи гегмеба етникури умцирасобит дасахлебул темепши мати цнобиреби сасамаглеблат да мати интеграциис касаунджубесеблат დასაქმების ხელშესაწყობად და განათლების მისაღებად თბილისის სასწავლო უნივერსიტეტის პრორექტორი თამარ ჯანგულაშვილი და სტუდენტთა დემოკრატიული კავშირის წევრი ანის პარციაშვილი არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები მოგესალმებით ანი თქვენგან დავიწყოთ პირველ რიგში რატომ ხედავთ რომ ეს პრობლემებია და ზოგადად რას გამოკვეთავთ რა პრობლემებს ხედავთ თქვენ როგორც ახალგაზრდა სტუდენტთა წარმომადგენელი. Მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, ჩვენს ძვირფას კახელებსა და სრულიად კახეთს. Პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ საქართველოს სტუდენტთა დემოკრატიული კავშირი უკვე ერთი წელია რაც არსებობს. მისი დამფუძნებლები გახლავთ ნიკა ოქროჯანაშვილი და გიორგი ნუროშვილი და როდესაც ეს ორგანიზაცია ყალიბდებოდა, პირველ რიგში მთავარი მიზანი იყო რომ ამაღლებულიყო მთლიანად საქართველოს მასშტაბით ცოდნის დონე.
და რა თქმა უნდა დაცულიყოფილიყო სტუდენტების უფლებები. რაც შეეხება პრობლემას, აი თვითონ თქვენ თვითონაც ახსენეთ დასაწყისში, რომ საქმე გვაქვს ეთნიკურ უმცირესობებთან, ამიტომ უფრო მეტად მგრძნობი არის საკითხი ამ შემთხვევაში და უფრო მეტი არის პრობლემები. რატომ? პირველ რიგში იმიტომ, რომ დასაძლევი არის ენობრივი ბარიერი, რაც არსებობს აი ამ სოფლებში, კონკრეტულად კი ლაგოდეხის რაიონში, სოფელ კაბალის თემში. პირველ რიგში მინდა ასევე აღვნიშნო ისიც, რომ ჩვენი მიზანი მთავარი ორგანიზაციის გახლავთ ზუსტად, რომ აი ეს განათლების დონე ამაღლდეს და ცნობიერებაც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ, თუნდაც სკოლის მოსწავლეს არ აქვს ისეთი შესაძლებლობა, როგორც ეს მაგალითად თბილისში არის და ამას ყოველთვის აღვნიშნავ ხოლმე, რომ რეგიონში უფრო ნაკლები არის შესაძლებლობები და აი ჩვენი მთავარი მიზანი სწორედ ეს გახლავთ, რომ მოვახდინოთ მათი შესაძლებლობების მაქსიმალურად რეალიზება. რაც შეეხება თვითონ აი ხა უფრო რომ ჩაუღმავდეთ პრობლემას, აი ჩვენი მთავარი მიზანი ზუსტად ეს გახლავთ, რომ მათი ინტეგრაცია მოხდეს საზოგადოებაში და ზუსტად აი ეს ენობრივი ბარიერის იყოს დაძლეული და მათ მიეცეთ საშუალება, რომ მიიღონ ხარისხიანი განათლება და რაც მთავარია, იყვნენ სრულფასოვანი მოქალაქეები ჩვენი ქვეყნისა. და ასევე მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა ძალიან ასე ვთქვათ, რომ დაუკონკრეტეთ, ძალიან ბევრი პრობლემა არის უფრო შიდაშრაებში, მაგრამ გადაუჭრელით ფიქრობთ, არაფერი არ არის და ეს პროცესები აუცილებელია, რომ დაიწყოს და ჩვენ ზუსტად ეს ინოვაცია იქნება ეს პროექტი, რომელსაც ვაპირებთ, რომ განვახორციელოთ. ანუ გაჩნდა რა იდეა და რაში მდგომარეობთ თქვენ? ეს იდეა პირველ რიგში გეტყვით, რომ აი ძალიან დიდი ხანია ამაზე ფიქრობდით და რა არის მთავარი იდეა? მთავარი იდეა, ანუ პროექტის სახელწოდება და თვითონ ცენტრის სახელწოდებაც არის სწავლის კარი, რაც იმას ნიშნავს, რომ უნდა გაიხსნა სასწავლო ცენტრი, კერძოდ კაბალში, ანუ კაბალის თემში, სადაც ნებისმიერ მსურველს, ქართველს, კი ბატონო, ლაგოდეხის რაიონში, ექნება იმის საშუალება, რომ მიიღოს სრულფასოვანი განათლება. თანაც ეს იმდენად ინოვაციურია, რომ აი მთელი მარტო ინკლუზივებისთვისაც ვაპირებთ, იმიტომ რომ ეს უკვე შემდეგი ეტაპი იქნება, რადგან აი ძალიან რთული არის მათი თუნდაც საზოგადოებაში მაქსიმალურად ინტეგრაცია და თვითონ ეთნიკური უმცირესობებისაც, აი უფრო ცლად ვისაუბრებთ შემდეგშიც, ანუ ეს ენობრივი ბარიერი არსებობს და ასევე აი მათი შესაძლებლობები, ჩვენ გვინდა რომ ყველა კუთხით მაქსიმალურად გამოვალუნთ, ანუ ეს არ იქნება მარტო სასწავლო ცენტრი, სადაც კონკრეტულად აი აბიტურიენტების გადამზადება მოხდება. აქ იგეგმება, რომ იყოს აუცილებლად პროფესიული მრავალპროფილიანი სასწავლო ცენტრი და ასევე როგორც აღვნიშნა უკვე ინკლუზიური განათლების კუთხითაც შევქმნათ. იდეა გასაგებია, თუმცა ვისი მხარდაჭერით აპირებთ ამას ხორცი შეასხათ? რა თქმა უნდა, მხარდაჭერის გარეშე ნამდვილად არაფერი არ გამოგვივიდოდა და ნამდვილად ეს აღსანიშნავია, რომ ჩვენი მხარდამჭერი თვითონ ადგილობრივი სკოლები, ხუთი სკოლა არის ჩართული და განსაკუთრებით უნდა გამოყო ნომერ პირველი საჯარო სკოლა, სადაც ვაპირებთ, რომ განთავსდეს ზუსტად ეს სასწავლო ცენტრი. და რაც შეეხება ტექნიკურ უზრუნველყოფას, ტექნიკურ უზრუნველყოფას თბილისის სასწავლო უნივერსიტეტის დახმარებით ვაპირებთ, ეს უკვე ოქტომბრიდან იქნება დაიწყება აღნიშნული პროექტი და არ უნდა გამომჩდეს საერთაშორისო ორგანიზაცია KEA, რომელთანაც აი ამჟამადაც მიმდინარეობს კონსულტაციები, მუდმივი განხილვები, აი რა შეიძლება დაბრკოლებები იყოს, რა მოხდება, თუმცა მაისში ამასაც ვიტყვი, რომ იგეგმება აი საცდელი ვარიანტით, რომ განვახორციელოთ რაღაც კონკრეტული მოკლევადიანი პროექტი იმისათვის, რომ გავიგოთ რა იქნება ლაფსუსი და რა წინააღმდეგობები შეიძლება შეგვხვდეს. ბევრგან ცხოვრობენ ეთნიკური უმცირესობები და კაბალი რა პრინციპით არის შერჩეული თქვენს მიერ? პირველ რიგში, იმიტომ რომ ესე კახეთის რეგიონში ძირითადად კაბალი არის, კაბალის თემი არის უფრო მეტად ეთნიკური უმცირესობების კუთხით გამორჩეული, დიდი სოფელი არის მოსახლეობის რაოდენობის მხრივაც და ასევე უფრო მეტი არის ეთნიკური უმცირესობა. ამიტომ რა თქმა უნდა ყველა
ყველას აბსოლუტურად ჩვენი აღნიშნული სასწავლო ცენტრი ყველასთვის იქნება ღია. სწავლის კარი ყველასთვის აბსოლუტოდ ვინც კი აღმოჩნდება მსურველი და რა თქმა უნდა ჩვენი ინოვაცია ის არის რომ ჩვენ გვინდა აღმოვაჩინოთ ასეთი მსურველები და მათ მივცეთ რეალური შესაძლებლობები. აი ეს პრობლემა ნამდვილად არსებობს, იმიტომ რომ ეთნიკურ უმცირესობებთან დასაძლევი არის ენობრივი ბარიერი და აი ამ კუთხით უფრო თვითონ თბილისის სასწავლო უნივერსიტეტის იმედი გვაქვს რომ აუცილებლად მოხდება ქართული ენის ასე ვთქვათ შესწავლა და მათი ინტეგრაცია საზოგადოებაში. ამაზე ვრცლად თამარ ჯანგულაშვილი გვეტყვის, თბილისის სასწავლო უნივერსიტეტის პრორექტორი. მოგესალმებით თამარ. მოგესალმებით, მადლობა. რატომ იყო თქვენი ინტერესი რომ ჩართულიყავით ამ პროექტში? დიახ, მოკლედ მიმოვიხილო ჩვენი უნივერსიტეტის შესახებ ინფორმაციას მოგაწვდით. თბილისის სასწავლო უნივერსიტეტი 1995 წლიდან არსებობს საგანმანათლებლო სფეროში. ბაზარზე წარმოდგენილი ვართ რამდენიმე პროფესიული პროგრამით, 10 საბაკალავრო და 7 სამაგისტრო პროგრამით. მათ შორის აღსანიშნავია, რომ 2016 წლიდან ჩვენი ფილიალი, ჩვენ გვაქვს ორი ფილიალი, ეს არის თბილისის სასწავლო კორპუსი და სიღნაღის სასწავლო კორპუსი. სიღნაღის სასწავლო კორპუსში წარმოდგენილი ორი საბაკალავრო პროგრამა, ეს არის ტურიზმისა და ადმინისტრირების მიმართულებით. ამასთან აღსანიშნავია, რომ უნდა აღნიშნოთ, რომ სწავლის გადასახადი, სადაც სიღნაღის სასწავლო კორპუსში არის 1500 ლარი მოქნილი საგადასახადო პირობებით, ასევე მნიშვნელოვანი აღნიშნოთ უნივერსიტეტის სოციალური პასუხისმგებლობის სფეროში განხორციელებული პროგრამები, მათ შორის არის მაგალითად აბიტურიენტთა უფასო მოსამზადებელი პროგრამა, რომელიც ხორციელდება როგორც ფილიპის ასევე კახეთის რეგიონში, ვახორციელებთ უფასო ტრანსპორტირებას ადგილზე სხვადასხვა სოფლებიდან და ამჟამად მიმდინარეობს სწორედ აღნიშნული პროცესი და ასევე მნიშვნელოვანია აღნიშნოთ კიდევ მეორე პროექტი, რომელიც ხორციელდება, ეს არის სტუდენტთა ინიციატივებისა და მხარდამჭერი პროექტების მხარდამჭერი ცენტრი, რომელიც მოქმედებს როგორც თბილისში, ასევე სიღნაღის რეგიონში და მიზნად ისახავს ახალგაზრდების ბიზნეს იდეების განვითარებას, მათ დახვეწას და შემდგომ მხარდაჭერას. აღნიშნულ პროექტში ჩართულია უნივერსიტეტის პროფესორა, რომლებიც საკონსულტაციო მომსახურებას უწევენ სტუდენტებს და მინდა აღნიშნო, რომ აღნიშნული პროცესები ემსახურება რამოდენიმე მიზანს. ერთი არის, რომ თუ გადავხედავთ ზოგადად კახეთის რეგიონს, აქ მნიშვნელოვანი რეგიონის ძირითადი პრობლემა არის ახალგაზრდების მიგრაცია. და ასევე ის უნარჩვევები, პროფესიული და ზოგადად ტექნიკური უნარჩვევები, რომელიც სჭირდებათ ახალგაზრდებს რეგიონში სხვადასხვა ბიზნეს დასაწყებად, მაგალითად, ხომ, ან ტურისტული საქმიანობის განსავითარებლად. აღნიშნული პროგრამები, მე მიმოხილავ საბაკალავრო პროგრამას ტურიზმისა და ბიზნეს ადმინისტრირების მიმართულებით, ემსახურება სწორედ ტურისტული საქმიანობის ბიზნესის ადმინისტრირებას. ვიდრე ეს პროექტი, ვიდრე ამოქმედდება, მანამდე რამდენად სწავლობენ სიღნაღის ფილიალში ეთნიკური უმცირესობები? დიახ, 2016 წლიდან ჩვენ პირველი მიღება გვაქვს პირველ კურსელების წელს, ანუ სექტემბრიდან. დიახ, მაგრამ ჩვენ მიმდინარე წელს ყავს აბიტურიენტი. შეიძლება ითქვას ახლა გაიხსნა სიღნაღის. არა, 2016 წლიდან არის გახსნილი უბრალოდ მობილობით არიან სტუდენტები და ასევე ხელმომჭირნე სტუდენტები, რომლებიც ვერ ახერხებდნენ თბილისში წამოსვლას და უბრალოდ თბილისში დაიწყეს სასწავლო პროცესი, მაგრამ ვეღარ გააგრძელეს ფინანსური პრობლემებიდან გამომდინარე. ამიტომ უნივერსიტეტმა შესთავაზა მათ ადგილზე შეღავათი ადგილზე ცხოვრება. დიახ. და რაც შეეხება უშუალოდ ამ პროექტით თქვენს დაინტერესებას, რას უკავშირდებოდა, რატომ არის საინტერესო? დიახ, ან უნივერსიტეტს აქვს ასევე მიმართულება პროგრამა ქართული ენაში მომზადების პროგრამა ეთნიკური უმცირესობისთვის და მნიშვნელოვანია ეს პროგრამა ჩვენთვის, ვინაიდან როგორც იცით, ერთ-ერთი ყველაზე დიდი აზერბაიჯანული მოსახლეობით დასახლებული რეგიონია კაბალი. შესაბამისად, ჩვენი მოკლე მცირე კვლევებიდან გამომდინარე და ასევე იმ ინფორმაციიდან ძალიან ბევრი სოციალური პრობლემა არსებობს რეგიონში.
ეკონომიკაში და ეკონომიკური პრობლემა. შესაბამისად ჩვენ გეგმავთ სასწავლო ცენტრის ფარგლებში აბიტურიენთა მომზადების პროგრამის განხორციელებას, რომელიც მიზნას დისახავს, რომ სურველები გადავამზადოთ, მომამზადოთ, ასე ვთქვათ, საგანმანათლებლო სისტემისთვის ბაკალავრიატის განათლება მიიღონ და ეს პროცესები ემსახურება სწორედ იმ სოციალური პრობლემების მოგვარებას და ზოგადად უნივერსიტეტის როლიც ასევე უნდა განვიხილოთ როგორც სოციალური პასუხისმგებლობის ერთ-ერთი საკითხი. შესაძლოა ახლა გვისმენდნენ კახეთიდან როგორ და ვინმე თუ დაინტერესდა როგორ შეიძლება მოგმართოთ და ჩაერთონ ისინი ამ პროექტში. Diğ çöni web gördü, şarit TU E2G, şengüzle ik arismiti tebuli çöni sa kontakta informasya, an mobzanden signalı sas alok orpuşi, aseb çöni sayte guhakustamat ebti blog ikne bagantau sebuli romeli tam şemdeki kuridan gantau seba, sadat bir dap ir etkune bas oret agnishnul projektda şengüzle detalor informasya meyko agnishnul gördüdan. იგეგმება შეხვედრაც ჩატარდეს. რა თქმა უნდა, პრეზენტაციაც იგულისხმება, ჩვენ ვაპირებთ რომელსაც მაისში თუ სიღნაღში. დიახ, ლაგოდეხიდან დავიწყებთ აღნიშნული პროექტის პრეზენტაციას და შემდეგ იქნება სიღნაღში, რა თქმა უნდა. და უშუალოდ ეს სწავლის პროცესი მსურველისთვის იქნება აბსოლუტურად უფასო თუ რაიმე საწყისი გადასახადი მას თუ არის. დიახ, აღნიშნული პროგრამა იქნება სრულიად უფასო ადგილობრივებისთვის და ეს არის უბრალოდ უნივერსიტეტის სოციალური როლი. ანი, თუ გამოკვეთილი უშუალოდ ამ კაბალის მაცხოვრებლებმა რა დოზით იციან ქართულიან, რა შეუშლით ხელს ის, რომ ვთქვათ, სახელმწიფო ენას არ ფლობენ? აი კონკრეტულად რას ეყრდნობით თქვენ, რომ ეს პრობლემა წავედ დგას ადგილზე? კი ბატონო, შეგვიძლია ორი ასე ვთქვათ პრობლემა გამოვყოთ. პირველი არის ის, რომ ენის არ ფლობა, ანუ ვერ ფლობენ სრულფასოვნად, რა თქმა უნდა, და შემდეგ უკვე მოდის ის პრობლემა, რომ მათ აღარ აქვთ აი განათლების სურვილიც, ანუ ეს არის შესაძლებლობების ნაკლებობიდან გამომდინარე. მათ თუ არ იციან ენა, ვერ გააგრძელებენ ხომ სახელმწიფო ენაზე, რა თქმა უნდა, ქართულად უნდა გააგრძელონ და ისწავლონ. უბრალოდ ჩვენი დიდი დაინტერესება იმან გამოიწვია, რომ ჩვენ გვსურს მათი შესაძლებლობების მაქსიმალური რეალიზება მოახდინოთ და ამისათვის ჯერ საჭირო არის, რომ მათი ენობრივი ინტეგრაცია მოხდეს. რა თქმა უნდა, პრობლემა ისიც არის, რომ რა თქმა უნდა, ახსნა კიდევაც თამარმა, ეს სოციალური პრობლემები და ის ძირითადად რა კი არ ფლობენ ენას, ძირითადად მესაქონლეობას და რაღაც ისეთ სოფლის მეურნეობას. შემდეგი პრობლემები მოდის, რომ სოციალური თქვათ იგივე გაჭირვების გამო, თანხების არქონის გამო ვერ აგრძელებენ თქვათ განათლებას, მაგრამ ჩემი აზრით ეს შეიძლება სუბიექტური დამოკიდებულებაც იყოს, უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ მათ სურვილიც უკრება შემდეგ უკვე რაღაც დაწყებით კლასებში ხომ არის შესაძლებლობა დაეუფლონ ენას, მერე უკვე მომდევნო ფაზები არის ხომ, ამ ყველაფერს განათლებას აქვს თავისი საფეხურები. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ საჭირო არის, რომ მათ გავაგებინოთ რა მნიშვნელობა აქვს ქართულ ენას მათთვის და იმისათვის, რომ მათ კონდეთ შესაბამისი მომავალი, აი სამომავლო გეგმებისთვის. აი ჩემი აზრით თვითონ ახლა აი გადანაწილებაც შეიძლება ეს კესობრივი გადანაწილება სხვადასხვანაირი არის, რა თქმა უნდა, შესუსტებული არის უფრო ქარის როლიც. როგორც იცი და ზოგადად ცნობილი არის, ქალებს უხდებათ უკვე მეურნეობას მიყონ ხელი და ნაკლებად სოციალურად აქტიურები არიან. ანუ ეს პრობლემები ქმნის ერთ მთლიან ჯაჭვს, რაც დაკავშირებული არის სრულიად ერთმანეთთან, თუმცა პირველ რიგში მე მოხარული ვარ, რომ ისინი შეძლებენ აი ზუსტად ამ გადამზადების პროგრამით დაეფლონ სრულყოფილად ქართულ ენას და რა თქმა უნდა, აქ არ გვაქვს საუბარი მარტო ეთნიკურ უმცირესობებზე, იქ არიან ქართველი მოსახლეობაც, რომლებსაც შესაბამისი პრობლემები აქვს, იმიტომ რომ ისინი თანაარსებობენ. ანუ ჩემი აზრით მნიშვნელოვანი არის, რომ მოვახდინოთ მათი ასე ვთქვათ შესაძლებლობების მაქსიმალური გამოვლენა და ვფიქრობ, რომ მათი სურვილიც არის და უნდა იყოს ეს, რომ გახდნენ სრულფასოვანი საზოგადოების წევრები, იმიტომ რომ სხვანაირად ჩემი აზრით ეს შეუძლებელი იქნება. ჩემი დაკვირვებით, აი სოციალურ ქსელში ხედავ ხოლმე ძირითადად
Бевр матканс тавис Facebook гвердзе картули асоებით უწერია გვარი სახელი, ბევრს საქართველოს დროშა უდევს და ეს ფაქტიურად გამოხატავს იმას, რომ ისინი ამ ქვეყნის შვილებად გრძნობენ თავს და მათთვის ისეთივე საყვარელია სამშობლო, როგორც შეიძლება ჩვენთვის იყოს და ეხა საქართველოს დროშა მეც არ მიდის სოციალურ ქსელში, მაგრამ როდესაც აზერბაიჯანელი ეროვნების ახალგაზრდა დებს, რაღაც სასიამოვნო სანახავია ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ეს მისასალმებელია ილია, იმიტომ რომ პირველ რიგში ისინი გრძნობენ ამ სოციალურ პასუხისგებლობას გარკვეულწილად და იმასაც გრძნობენ, რომ რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი ადამიანის სურვილის ის არის, რომ იყოს ხომ იმ თემში, სადაც ის თანაარსებობს, სრულფასოვანი წევრი. და მე სერვისები, რომელიც სახელმწიფოს თავაზობს. მე ხშირად ჩავკითხები ვარ, რომ აი რატომ გიწერია ქართული ასოებით და ისინი ღიად ამბობენ, ლაგოდე ხელელი აზერბაიჯანელები ძირითადად, რომ მიყვარს ქართული, ისინი მიიჩნევენ, რომ ზოგი ფიქრობს კიდეც, რომ მე ქართველი ვარ და სასიამოვნო ამის მოსმენა. და თავარია ხაზი გაუსვათ იმ სახელმწიფო პროგრამებს, რომელიც არსებობს რეგიონებში და ამისთვის საჭიროა, რომ ის უნარჩვევები გამოუმუშავდეთ მათ თუნდაც ბიზნეს გეგმის შედგენისა, რომელიც შემდგომ უკვე რეგიონში ეს დასაქმების კუთხით პრობლემებს მოაგვარებს, ხო? აი მაგალითად სახელმწიფოს აქვს უამრავი, მაგალითად მიკრო და მცირე მეწარმეების განვითარების კუთხით, რომელიც ასევე შეუძლებს რომ მათ გამოიყენონ თუ კი ენა არიციან ამ პროექტის წერში ასე. რა თქმა უნდა, შესაბამისად ამ კუთხით თუ ვიფიქრებთ, თუნდაც ის მცირე რაც ერთი თუ შევხედოთ მაგალითად კაბალისტებს, ხო? შეგვიძლია რომ ამ კუთხით ვიმუშაოთ ისეთ აზერბაიჯანული მოსახლეობის დასახლებულ ადგილებში და ამ კუთხით მოვაგვაროთ რაც მცირე პრობლემები. ეს პრობლემები ჩემი აზრით გადაჭრადია, იმიტომ რომ პირველ რიგში აუცილებელი არის კონდეს ამის სურვილი და მე კიდევ აქედან შემიძლია მოვიკითხო ჩემი მეგობრები, აზერბაიჯანელი მეგობრები, რომლებიც შესანიშნავად ფლობენ ქართულ ენას და პირველ რიგში ძალიან დიდ პატივისცემას გამოთქვა მათ მიმართ. და რატომ ფლობენ და რატომ უნდათ რომ იყვნენ საქართველოს სრულფასოვანი მოქალაქეები? მათ იციან, რომ ზუსტად ქართული ენა ჩვენთან ინტეგრაცია, იმიტომ რომ ჩვენ თანავარსებობთ და ჩვენი მთავარი მიზანიც ეს უნდა იყოს, რომ მათი მაქსიმალური ინტეგრაცია მოხდეს საზოგადოებაში და მათი უფლებები ჩვეულებრივ საქართველოს აი თქვენ თქვით, რომ კარიღია და ყველას მივიღებთ, მაგრამ მაქსიმალური ოდენობა რამდენი შეიძლება ჩართოთ თუ არი განსაზღვრული? მე არ მითქვამს, უბრალოდ ახლა თავიდან მოთელვითი სამუშაოები აუცილებლად იქნება, იმიტომ რომ აუცილებლად გამოვლინდება რაღაც ლაფსუსებით, თუმცა მე მინდა რომ უფრო პოზიტიურ მხარეზე ვისაუბრო. პირველ რიგში ანუ რამდენს გაწვდება თქვენი რესურსი, ეს მინდა და მე. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ იგეგმება თვითონ ამ ცენტრის განთავსება ნომერ 1 საჯარო სკოლაში და ამ ეთერის საშუალებით ქალბატონ რასაც ვუხდი მადლობას, რომელიც ამ სკოლის დირექტორი გახლავთ და ეს სკოლა რატომ ავარჩიეთ პირველ რიგში მინდა გითხრათ. არის ცენტრში, ანუ კაბალის თემის ცენტრში გახლავთ და ყველაზე დიდი სკოლა არის. და ფიქრობთ, რომ ამ ეტაპისთვის, რა თქმა უნდა, ოქტომბერში იქნება უკვე აბიტურიენტთა მიღება და მაქსიმალურად ყველა მსურველი რაღაცნაირად ვინც კი აღმოჩნდება შესწავლის თქვათ პროგრამების რაც გვექნება იყოს მათი მოთხოვნები და სურვილები დაკმაყოფილებული, ანუ არ გვაქვს ჯერ გათვლილი ასე ზუსტი ოდენობა, იმიტომ რომ ჯერ არის ეს ყველაფერი, კონსულტაციები მიმდინარეობს ახლაც, დათვლის პროცესში არის, ანუ თვითონ რამდენად შეგვეძლება თუნდაც ფართის მხრივ რამდენ ადამიანს დავტევთ და ზოგადად საათების გადანაწილებაც რამდენად მოხდება, აი ამას ილია ნამდვილად კონკრეტულად ჯერ ვერ პასუხობთ. უბრალოდ მე მინდა ის აღვნიშნო, რომ აუცილებლად ყველა მსურველი შეძლების დაგვარად იქნება, ასე ვთქვათ, დაკმაყოფილებული და ჩვენ ვეცდებით, რომ ყველა მიიღო შესაბამისი განათლება. და დავამატებ, რომ ადგილ თვითონ პროექტს მხარს უჭერს როგორც რესურს ცენტრი, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობა, ასე რომ ეს პროექტი არის მასშტაბური და
ყველა ის რესურსია გამოყენებული და ჩადებული, რაც აუცილებელს გახდის, რომ ეს ცენტრი რაც შეიძლება პოპულარული გახდეს უმოკლეს დროში. რა თქმა უნდა, თვით მმართველობაც ადგილობრივი ხელისუფლებაც კეთილადაა განწყობილი ნამდვილად და თვითონ ადგილობრივი ორგანიზაციებიც, ანუ იმის თქმა მინდა, რაც თამარმა თქვა, რომ აი ნამდვილად მთელი ეს მობილიზაცია ხდება ორგანიზაციების ადგილობრივი რესურს ცენტრიც საქმის კურსში, რა თქმა უნდა, და აი ის ხუთივე სკოლა, რომ ეს ახნიშნე დასაწყისშივე იქნება მაქსიმალურად ჩართული. ჩვენ ვახსენეთ ის პოტენციური ბენეფიციარები, რომლებმაც შესაძლოა ისარგებლონ ამით, მაგრამ მეორე მხარე პედაგოგები თუ არიან უკვე შერჩეული, ან როგორ შეირჩევა ის პერსონალი, რომლებსაც უშუალო შეხება ექნება ამ მოსწავლეებთან? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, აი ამ კუთხითაც დადებითი შეგვიძლია დავინახოთ ამ პროექტში ის, რომ შეიქმნება დამატებითი სამუშაო ადგილები და რაც შეეხება ხა გადამზადებას, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე გათვალისწინებული გვაქვს, რომ ეს აგვისტოში მოხდება პედაგოგთა შერჩევაც გადამზადებას. თუმცა რესურსი არის, ვინც უნდა გადაამზადოთ, ანუ აი. კი, რა თქმა უნდა არის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, საქართველოში ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, დაუსაქმებელი და ადგილების ასე ვთქვათ მოძიება სიმცირე, აი ეს ჩვენი მთავარი პრიორიტეტი ერთ-ერთი შეიძლება იყოს ისიც, რომ დავასაქმოთ და შევქმნათ უფრო მეტი ადგილი სამუშაო და პედაგოგებისთვისაც მეტი შესაძლებლობა იქნება, თუნდაც იმ სტუდენტებისთვის არ გამოვრიცხავთ, რომლებიც დაინტერესებული იქნებიან და მომავალში მოხალისეობრივ საფუძველზე ვთქვათ ერთი კვირა, ორი კვირა, ეს ხომ არ არის პირველ რიგში, გვინდა რომ ყოველას მივცეთ იმის შესაძლებლობა, რომ ჩაერთვნ მაქსიმალურად აი ამ პროექტში. საერთაშორისო ორგანიზაციები ახსენეთ, ამ პედაგოგების ის საჭირო ფინანსური რესურსი ამ საერთაშორისო ორგანიზაციებისგან თქვენ გაქვთ, რომ დაფინანსებული იქნება და კი, ანუ ეს უკვე გადაწყვეტილი არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ფინანსური უზრუნველყოფა, ეს ტექნიკური უზრუნველყოფას რაც შეეხება, ჩვენ გვაქვს თბილისის სასწავლო უნივერსიტეტის ხარდაჭერის იმედი. დიახ, თბილისის სასწავლო უნივერსიტეტი ახორციელებს როგორც ადამიანური რესურსის მოძიებას, ასევე ამ კუთხით ამ ხარდაჭერას ამ პროექტის და ასევე ტექნიკურ უზრუნველყოფას შესაბამისად ის რესურსის მოძიება, რაც იქნება ჩვენი უნივერსიტეტია ჩართული და ამას აქტიურად. ანუ თქვენი პედაგოგები შეიძლება ჩაერთონ? მე ერთ მაგალითს გეტყვით, რომ ზუსტად მე სიმღერის სასწავლო კორპუსი აღნიშნე თავდაპირველად და ჩვენი სასწავლო პროცესი მიმდინარეობს თბილისიდან მოწვეული ლექტორებიდან და ესეც ასე ვთქვათ ხელშეუწყობს ზოგადად ამ პროცესში, ესე იგი ამ საკითხის ამ კუთხით პრობლემის დასმას დამგვარებას. ანუ შესაძლოა აიყვანონ, ვთქვათ, ლაგოდეხელი ადგილობრივი პედაგოგებიც და შესაძლოა იყვნენ თბილისიდან ჩასულებიც, რომლის კოორდინაციას თქვენი სასწავლებელი მოახდენს. ანია, აი შენ დასაწყისში ახსენე ინკლუზიური განათლება, რომელიც გულისხმობს სპეციალური საგანმანათლებლო მიდგომას სპეციალური საჭიროების მქონე ადამიანების მიმართ. როგორც ვიცი, ამგვარი პროექტები განათლების სამინისტროს მხრიდანაც ხორციელდება კახეთის უამრავ სკოლაში, არ მახსოვს ზუსტად თუ არის ლაგოდეხშიც, მაგრამ მე ვიცი, რომ ყველა რაიონში არის. აი ამ კუთხით რამდენად ფიქრობ, რომ მოთხოვნა იქნება თუნდაც კაბალში? გავთამე მონაცემი თუ ვარაუდო? რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტროს პრიორიტეტი ერთ-ერთი ეს არის და თვითონ განათლების პრიორიტეტიც, ანუ განათლების სამინისტროს პრიორიტეტიც ის, რომ თუნდაც ის ინკლუზიური განათლება, ინკლუზიური ადამიანები, ვინც არიან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, იყვნენ დასაქმებული და მაქსიმალურად მათი ინტეგრაციაც მოხდეს ჩვეულებრივ მოსახლეობასთან და იმ ბავშვებთან. ანუ ჩემი აზრით არც ვამბობ ხოლმე ამას, ანუ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, ჩემი აზრით არც არსებობს ესეთი რაღაც ფენომენი, უბრალოდ რაღაც ის თხოვნა გამოიხატოს და მე ძალიან ბევრი მეგობარი მყავს ამ კუთხითაც, რომლებსაც ვერც შეამჩნევ და აზრობრივადაც ყველანაირადაც იმდენად მოწადინებული არიან, რომ აი ვფიქრობ, რომ ასეთი ადამიანები უნდა იყვნენ დასაქმებულების და სწავლების მხრივაც, რატომ არ უნდა ქონდეთ მათ იგივე უფლებები, რაც გვაქვს ჩვენ ჩვეულებრივად, იმიტომ რომ ეს სავსებით შესაძლებელია. უბრალოდ მე ჩვენი პრიორიტეტიც თავი ანვე და ზოგადად
ორგანიზაციის პრიორიტეტი ზუსტად ეს გახლავთ ერთ-ერთი, რომ იყოს ინკლუზიური განათლება, აი ამ სფეროს უფრო მეტად ჩაუღმავდეთ და რა პრობლემებიც არის უფრო მეტად დაძლეულ იქნეს. უბრალოდ ეს იქნება შემდეგი ეტაპი, აი ამ ყოლაფრის სამუშაოების ოქტომბერში რომ დაიწყება, აი პირდაპირვე ნამდვილად არ იქნება მოსახერხებელი, რა თქმა უნდა, მაგრამ მომდევნო ეტაპით აი აუცილებლად იგეგმება, რომ შეიქმნას ასეთი პროგრამები სპეციალურად, რომ მათ მოახდინონ თავიანთი შესაძლებლობების, ასე თქვა, წარმოჩენა. და ასევე პროფესიული კუთხითაც მე ვახსენებ, რომ ინოვაცია ზუსტად ის არის, რომ ჩვენ გვინდა, რომ არა მარტო ტექნიკური საგნები და აბიტურიენთა გამდამზადება მოხდეს, არამედ მოხდეს თუნდაც პროფესიული განათლების კუთხით, კი, სახელოსნოების შექმნა. ორი წუთი დარჩა და ამოვწუროთ, რისი თქმა უნდა. კი ბატონო, მაშინ შევაჯამებ მე, აი ამ პროფესიულ განათლებაც არ მინდა, რომ გამომჩეს, აუცილებლად იქნება პირველ რიგში ქსოვა, კარგვა და შემდეგ გვინდა ხეზე კვეთაც იყოს აუცილებლად და მე არ მინდა, რომ გამომჩეს, მინდა მადლობა გადაუხადო, რა თქმა უნდა, თქვენ ჩვენს მაყურებელს და ყველა იმ ორგანიზაციას თუ ჩვეულებრივ ფიზიკურ პირს, ვინც მაქსიმალურად მხარში გვიდგას, განსაკუთრებულად პირველ ნომერ პირველი საჯარო სკოლის დირექტორ ქალბატონ ლამარას და რა თქმა უნდა თბილისის სასწავლო უნივერსიტეტს. მადლობ. თქვენ თუ დაამატებთ რამეს? დიახ, ანუ ვიტყვე იმას, რომ ეს პროექტი ზოგადად ინოვაციურია, შესაბამისად რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება ჩართული, თუნდაც ადგილობრივი თემიდან, ან სახელმწიფოს მხრიდან, ან სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, უფრო ფართო ხასიათს მიიღებს და ეს არის ზოგადად იმ სოციალური პრობლემების მოგვარების ერთ-ერთი მთავარი წყარო. როგორ შეხვდება ეს ეთნიკური თემი ამ თქვენს პროექტს? რამოლოდი გაქვთ საწყის ეტაპზე? ჩვენ მაისში გეკმავთ ამ პროექტის პრეზენტაციას და ადგილობრივი გამოკითხვებიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ, საკმაოდ ისეთი კარგი დამოკიდებულება აქვთ და ელოდებიან ამ პროექტის განხორციელებას. დიახ, ანუ პირველი შეხვედრებიც მაისში იგეგმება თავად ლაგოდეხსა და სიღნაღში. Ну, შესაძლებელია გვერდითა რაიონიდანაც ისარგებლოს, თუ კი ტრანსპორტირება. დიახ, რა თქმა უნდა, ზუსტად იდეა ზუსტად ეს არის, რომ რა შეიძლება მეტი ადამიანი ჩაერთოს თუნდაც მიმდებარე სოფლებიდან. მადლობა დიდი, ჩვენი საეთერო დრო უკვე ამოიწურა, ჩვენ საუბრობდით ლაგოდეხში ეთნიკური უმცირესობების პრობლემებზე, რომელთათვისაც სასწავლო ცენტრი შეიქმნება და უფასო ინტეგრაციაში დაეხმარებიან უფასოდ. გადაცემის სტუმრები იყვნენ თბილისის სასწავლო უნივერსიტეტის პრორექტორი თამარ ჯანგულაშვილი და სტუდენტთა დემოკრატიული კავშირის წევრი ანის პარსიაშვილი, რომლებიც რამდენიმე თვეში განახორციელებენ ამ პროექტს. თქვენ უყურებთ კახეთის საათს და ბოლო რეპორტაჟი ვნახოთ. ამჯერად ყვარლიდან არის ეს რეპორტაჟი და ყვარელში სოფლის კი არა, უკაცრავად სპორტის მინისტრი ტარიელ ხეჩიკაშვილი იმყოფებოდა ყვარელში. რეპორტაჟი ვნახოთ. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ტარიელ ხეჩიკაშვილი ყვარლის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალსოფელს სტუმრობდა, სადაც სამეგობრობის დღესასწაული ქართული ჭიდაობით აღინიშნა. ტურნირი სპორტკლუბ Black Tiger-ის ორგანიზებით ჩატარდა. მხარდამჭერები კი საქართველოს კუდოს ფედერაცია და ქართული ჭიდაობის ეროვნული ფედერაცია იყვნენ. შეჯიბრი 8 წონით კატეგორიაში მიმდინარეობდა. ქართულ მოჭიდავეებთან ერთად იასპარეზეს უკრაინელმა სუმოისტებმაც, რომლებიც საქართველოში სპეციალურად ამ ღონისძიებისათვის ჩამოვიდნენ. საპრიზო ადგილზე გასული სპორტსმენები ფულადი პრიზებით დაჯილდოვდნენ. ყვარელში სამეგობრობის დღესასწაულისადმი მიწვნილი ღონისძიებები ადგილობრივების ინიციატივით 2016 წლიდან აღინიშნება. ყველას კარგად მოეწონება, რომ ქართული ჭიდაობა არის ჩვენი ეროვნული საგანძური და ყველა წარმატებულ ჩვენ სპორტსმენს, ფიგურისტებს, მოჭიდავეებს აქვს ეს ყველა გავლილი და შესაბამისად უმნიშვნელოვანესია ქართული ჭიდაობის არა მარტო შენარჩუნება, აღორძინება. ხედავთ, როგორ უცხოელებს მონაწილეობენ. მინდა ყველა ორგანიზატორს დიდი მადლობა გადაუხადო, ბატონ დავით ხახუტაშვილს. ძალიან კარგი მაგალითია, როგორ შეიძლება ჩვენ თანამამაულებ ერთდროულად აკეთოს წარმატებულად ბიზნესს და შემდგომ როგორც კერძო სექტორის წარმომადგენელმა თავის რაიონისთვის ძალიან ბევრი სასიკეთო საქმე აკეთოს და ძალიან მახავს, რა თქმა უნდა, რომ სპორტი განსაკუთრებულ ადგილს იკავებს მის საქმიანობაში.
ჩვენ ბუნებრივია იქ სადაც არის ევროპული სპორტის სახეობები, მაქსიმალურად ხელს შეუწყობთ ამ სახეობების განვითარებას და კიდევ უფრო მაღალ დონეზე აყვანოს ქართულ ჭიდაობას. დიდი ხანია ვიღე მონაწილეობას ქართულ ჭიდაობაში. და თავი ბალეშკების ყავს და ჩვენს გვიხარია რომ ტარდება ეს ღონისძიებები, თან ტრადიციაა ჩვენი ქართული ჭიდაობა. ფესვებია ყველა სპორტისტი. ეს არის ტრადიციული დღესასწაული, რომელიც ყოველ წელიწად სტარდება და ჩვენი კლუბის ბექტაიგერის თაოსნობით ჩატარდა დღევანდელი ჭიდაობა. მოწეული ყოს სტუმრების ოს ქვეყნებიდან ამ დღეობის მიზანი არის რომ ჩვენი მომავალი თაობას ესე ვთქვათ კიდევ ერთხელ მივცეთ საშუალება და შესაძლებლობა რომ უფრო უკეთესად გაიგონ ამ დღესასწაულის მნიშვნელობა. ზაფხულის პერიოდში საქართველოსში ქართლში და კახეთში განსაკუთრებით საფათქვირა ტარდება ღონისძიებები ცნობილი ფალავნების სახელობის თაზე და დღევანდელი ღონისძიება ერთ-ერთი ლამაზი ღონისძიება იყო. ბატონმა დავითმა თავის მწვრთნელს პატივი მიაგო მის სახელობის ტურნირი ტრადიციულად ყოველ წელს ტარდება. უამრავი მაყურებელი იყო საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან და ჯანმრთელი ცხოვრების წესი. ეს არის ყველაზე მთავარი. ასეთი იყო ток-შოუ კახეთის საათი, რომელიც ყოველ კვირას 12 საათსა და 30 წუთზეა ობიექტივის ეთერში. მე ჟურნალისტი ილია მარტყოფლიშვილი ვარ და შეხვდებით მომავალ კვირას 12 საათსა და 30 წუთზე. დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ და ენდობით ობიექტივს.